მოგესალმებით, ყველასეს არის თემურ გვარაძე და დღეს ისე გადავწვით მისიებს. ამ წუთას მოვედი უნივერსიტეტიდან, გაითვალისწინეთ ხოლმე, რომ უნივერსიტეტი მაქვს ხოლმე ორშაბათი და პარასკევამდე, ასე რომ სახლში ცოტა გვიან მოვდივარ ხოლმე. შესაბამისად, თუ რაიმე ვიდეოს ვაპირებ იმ დღეებში, ისიც გვიან გამოვა. მოკლედ, დღეს ისე გადავწვით მისიებს, მაგრამ დღეს კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის, ის რომ გუშინ შევასრულე ის XT-Rels-ის მისიაც, დავამთავრე 10000 კილიანი რომ არის. და მოკლედ ეხა შანსი გვაქვს ასევე XT Hornet-ის და XT Rels-ის. მოკლედ შევიდეთ მისიებში და ვნახოთ დღეს რა ამოგვივა. გული რაღაც კარგს მივიძებს მთელი დღე, რაღაც აფორი აქებული ვიყავი, ვიცი რომ რაღაც მისიები რაღაცა და შევიდეთ და ვნახოთ რა ამოგვივიდა მისიებში. და კესა და ისევე სამომივიდა, ამის დედავატირე რა, უბედურება რა. აი ყოველ დღე ამომდის ეს რა ქვია, ქულებზე მისიები და ქელებზე არ ამომსვლია, იმიტომ რომ ვასრულებ იმას. ამ ქულებზე მისიები უკვე ამომივიდა მეოთხეჯერ თუ მესამეჯერ, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ფაქტია, რომ ხშირად ამომდის. არა აქვს ამას მნიშვნელობა, მე ამას გადავცვლი რა თქმა უნდა და დავიწყოთ შეუდგეთ საქმეს. დავაი ზე გადავცვალოთ პირველი სულიკითა, აი ეს XT Rels-ის მხარე, ის Rels-ის მხარე არის, აი ეს, აი და ეს არის Hornet-ის მხარე, თუმცა მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე ეგრე დავახარისხე ასე ვთქვათ რა. მოკლედ დავიწყოთ ეგრევე გადაცვლა, პირველი რა თქმა უნდა უფასოა. დღეს ისევ დავხარჯავთ 100000 კრისტალს, როგორც ყოველ დღე ხარჯავთ ხოლმე და დავიწყოთ აბა. გადავცვალოთ. არაფერი. ზე გადავცვალოთ, არაფერი. კიდე გადავცვალოთ. გული რატომღაც მიგრძნობს ძალიან კარგს. რატომ არ ვიცი. გადავცვალოთ კიდე. დაკ. მოდი ჩამოვიდეთ ჩვენ 520000-ზე. აკეთა მხარეს. და მე გადავცვალოთ ის. ან შუა. რა ვიცი, რავი, რაღაც ის იმედი მაქვს დღეს და ერთიც, ვიო ესე ყოფა. და ახლა გადავცვალოთ ეს. და დავიწყოთ ცვლა. ანუ ის მთავარი მისია, ყველაზე დიდი გადავცვალეთ უკვე, ცოტა გულდასაწყვეტი არის რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ დრო არა მაქვს მე მაგისი, რომ მაგი მისია შევასრულო. აქ ჩამოვიდეთ ეს 10000-ზე, ჩამოვიდეთ ესეც. ვაწვეთ. რამე ამოვიდეს. 10000 ჩამოვწვი უკვე ბოდიში. დაკ ესეც 15-8000 დავხარჯოთ ამაზე. ესე დღეს ჩამოვალ სხვათაშორის 424000 კრისტალზე, ანუ დაახლოებით 100000 კრისტალი გამოდის. შეიძლება ცოტა მეტი არის. მაგრამ ჯერჯერობით არაფერი. ნუ ყოველას ძალიან მეშინია იმისა, რომ არ გადამეცვალოს. თუ გადამეცვალა, XT გავჭედა ბოშ. და 500000 ეხა წავიდეთ ისე აქეთას 10000 დავახარჯოთ ამას. მიდი რა აქ თხო რა. ამოდი. მიდი. ჯერა რო ამოვა. წესით უნდა ამოვიდეს, იმიტომ რომ აშკარად ეს მისიები ამოდის. რა მთავარია ისე ქილებზე არ ამომივიდეს, ან ისე ქულებზე არ ამომივიდეს. აი მაინტერესებს დღეს დილით ხო გავხსენი ხა კომპიუტერი არა? და ეგრევე მისია დამხვდა. აი კიდე ამოვა ამ გადაცვლებში ეგეთი მისია, ან 10000 skill-ზე, ან 100000 kula-ზე, აი ნახოთ უბრალოდ რა როგორ იქნება. დაკ, ჯერ კიდე 4000 კრისტალი შეგვიძლია. დავა go. იდი რა გთხო, აი ნერვების მომშლელი რაღაც არის. იდი გეხვედრები. დააბარე. დაკ, 862 ერთიც გადავცვალოთ ესე. ეხა გადავიდე პირველზე. პირველი გადავცვალოთ, ისევ 10000 დავხარჯოთ. არა მოდი, აი იმენა просто раме იმედის მომცემი მაინც ამოვიდეს, ძალიან მაინტერესებს რა რა იქნება რა. მიდი რა, ნუ გამიფუჭებ დღეს რა მშვენივრად, აი მთელი დღე მაგაზე ფიქრობდი რომ აი მივა სახში და რაღაც გული კარგს მიგზნებს. არ ვიცი რატო, ალბათ იმიტომ რომ გუშინ ის მისია შევასრულე და გავხსენი კომენტარი და დამხვდა რა იგივე. ამ XT-ის გარეშე. რამდენჯერ ამომივიდა, აი ყველაზე მაგარი ტროლინგი მომდის მე ალბათ, რა ვიცი. კომენტარებში დამიწერთ ვინმეს მაგდენჯერ ამოუვიდა ერთ გადაცვლაში. ესა მე ყოველ გადაცვლაში ამომდის. კაი, ვთქვათ, აი მაგალითად ვინც 700000 კრისტალი დახარჯა ხო სიტყვაზე, იმას 7ჯერ ამოუვიდა, ძალიან მაინტერესებს ერთი უნდა ჩავხედო. 7ჯერ ამოუვიდა ეგეთი მისია? და აქ ვაგრძელებთ. მიდი რა.
აქ მოდი შუაზე და ბოლოზე ვიჩალჩებ და შუას საერთოდ არ შუას გადავსვლი ბოლო 10000 კრისტალი რომ იქნება დარჩენი თუმცა უკვე ვამთავრებთ სადაც არის იმიტომ რომ ბევრიც აღარ დამჭირდა და აქ გადავცვალოთ ესა კრისტალები გოლდის მისია გოლდის მისია დავტოვოთ და მაშინ ამას მივადგეთ იმიტომ რომ გოლდის მისია კარგი არის ხოლმე გოლდის მისიაც ყოველთვის ამომდის თითქმის ყოველ დღე და სვათაშორის დაკურებული ვარ თითქოს ერთი და იგივე სისულელე მისიები ტრიალებს ყოველ დღე. აიმნა ყოველ დღე ერთი და იგივე ტრიალებს აშკარად. იმიტომ რომ გოლდი ამომივიდა წინაზეც, იმის წინაზეც, ქულებიანი ამომივიდა წინაზე, იმის წინაზეც. What the fuck? გავაგრძელოთ. შუაზე საერთოდ ხალხს იმედი არ აქვს ხოლმე, მაგრამ მე რატომ ხალხს იმედი მაქვს, რომ შუაზეც არის შანსი, რამე თუ მე მინახია. შუა მისიაზე XT რომელი იყო ზუსტად არ მახსოვს ჰორნეტი თუ რელსა, მაგრამ აშკარად რო იყო. Так 70 აკა, ესე იგი დაგვრჩა სადღაც 50000 კრისტალის დასახარჯი. და იმედია ამობა. Go go go. დავიწყოთ ისე პირველი რიგით, ანუ ეს რელს ესა ჰორნეტის მხარე ასე ვთქვათ. დიდი. ო, ბრაი, გეხვეწები, დიდი. ოთა ვიცი რომ ამოხვალ, ვიცი რომ ახლოში ხარ, ვიცი რომ მელოდები სადღაც ჩასაფრებული ხარ რა. პროსტა მოდი ჩემამდე, მოდი, გეძახი, მოდი. გამოდი მანე. რა მომღერო, არ ვიცი. ხალხი მეუნება რას გააკეთებ რო არ ამოგივიდესო. არც არაფერს არ გავაკეთებ, როგორც თქვი, გავაცვდა დრო, ისე ვავაგროვ კრისტალებს და ისე დავიწყე ფანტის გაგრძელებას. სანამ არ მომივა დღეს ხალხმა იმენა ოცნებებში ჩამისვარა სრულიად ამ სიტყვის დამნიშნულებით ვიღაც როჟამ 2.700.000 კრისტალი დახარჯა და მგონი არც ამოუგდოთ რაღაც ვიდეოს არ მიყურებია მაგრამ თემო ნახე ამან 2.700.000 დახარჯა და შენც მაგდენის დახარჯვას აპირებო და ალბათ მაგრამ ერთბაშად არ დავხარჯა მე ამას დიდხანს უფრო ძალიან დიდი ინტერვალებით და იმიტომ რომ არ მინდა რომ ამაში ძალიან ბევრი კრისტალები ხარჯო უბრალოდ ეს 600.000 კრისტალი რაც მქონდა 700000 კრისტალი. რაც მქონდა, ეს იყო ზუსტად გადანახული და გადადებული მისიებისთვის, მეტი არაფრისთვის. იცით რომ მე garaში ცუდი არ მაქვს, ასე რომ დიდად garaში აღარ ვფიქრობ. ეხლა უფრო ძაბავ სიტუაციებს ჩემთვის რა. და რამდენი კიდე 5000-ის გადავცვალოთ. მიდი რა გეხოთ. სულ კრისტალებზე ამოდის. ამ გოლდის მისია კაია, გოლდის მისია ყოველთვის მიხარია ხოლმე. არ ვიცი რატომ, მაგრამ მიხარია და მე მაგ გოლდის მისიას შანსი არ არის არ გადავწვი. დღეს არა ყოველ შემთხვევაში შევასრულებ და გოლდი ნარესკისთვის პლუს ჯილდო ჩვენი ერია. გავაგრძელო ჩვენს გადაცვლა. მიდი რა დაწერაიმე აი ესეთი ჩვენ რო ვიცით რა, ვორნედი XT ან ჰელსა XT. მიდი რა. მიდი მიდი. ჯეი რანი. აშმა ლახა ემაზე მითხეს ბოლო მისიას რო გადაცვლან თავი ჩაარტყიან რაღაცა თავი როგორ ჩავარტყა მაუსს ჯერ ისეთი ტრანსფორმერი მაუსი მაქვს არ ვიცი ხედავთ თუ არა ამას რო თავი ჩავარტყა სამწყოფოში ამოყოფ თავს ეგრევე ნუ გააჩნია რა ძალით ჩაარტყა ვიმენ თუ ჩააზილ ეგრე რესლერის პონჩი მაშინ შეო იმენ კოპი რაღაცან მაუსის ანაბეჭდი შუბლზე ან რაღაც ეგეთი ვარიანტი. Так, 450. ჩამოვდივართ ისე გადავდივართ პირველზე. დღეს ამ პირველს ვაწვალებ. ყოველთვის პირველს ვაწვალებდი ხოლმე. პირველ მისიას ხშირად ხოლმე, იმიტომ რომ ბოლო ის ყო ამ ბოლოში მაგარი მისიები ამონდის, თო წინაზე ქილებზე ამომიდა, ეხა გოლზე ამომიდა. Ну, აქეთაც ამომიდა კაი მისიები, მაგრამ ისეთი არა. ჩვენ რო გვინდა, მიდი რა. აი რათ მინდა ეს სპიდ ბუსტები რა, ისედაც ნიტროსა წავიღო აღარ ვიცი. 55. მიდი გეხოცები, მიდი. მიდი რა ნუ გამიფუჭებ დღეს რა, მიდი რა. და მიდი რა. ვაა! ნერვების მოშლა დათქამ. 450 კრისტალი. გადავიდეთ ისე შუაზე. ვიცი რომ შუას, აი შუას მაქვს ყველაზე დიდი იმედი, აი შუა მისიებს, აი ამეებზე, აი ამეზე მაქვს რატომღაც დიდი იმედი, არ ვიცი რატო. მივხედავთ იმისა რომ სხვას ამოვიდა პირველ, ანუ მარცხენაზე და მარჯვენაზე, მე რატომღაც მგონია რომ ამოვა შუას. არ ვიცი რატო. იმიტომ რომ რენდომია და რენდომზე უნდა ამოვიდეს.
რა ჩამოვალთ 420000 კრისტალამდე. I don't give a crap. Так, მოდი ახლა გავყოთ ესე. იქით, აქ, იქით, აქ. აქ ჯერ წავიდეთ, ახლა დავამთავროთ ესე. ახლა 5000 კრისტალს დავხარჯავ აქით. 2, სტრაფა დააკლიკეო 3, 4, 5, 6. არაფერი არ მოვიდა. ახლა აქით, ესე, ესე. ესე მიდი რა, უიმე, რა უბედურება. დაბალენ. მიდი, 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 მიდი. ამოხვალ, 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 ამოხვალ. ой, чамбоцди უკვე 5000 კრისტალს. შევღები ძალიან. კაი, ხა ესე გავაკეთოთ. ესე. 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 так ორჯერაც დავაკლიკავ, აი ორჯერაც დავაკლიკავ. ჯერ ამას დავაკლიკავ, ესე. ну კრისტალები, კაი, ჯანდაბას. და ბოლო. დღეს ბოლო და ან გამიფუჭდება просто დღე და მოლოდინები просто ჩაიყრება წყალში, ან გამართლდება, არ ვიცი. არ ვიცი რა ვქნა. რა გავაკეთე. რა გავაკეთებ და ნაგე შოკოლადი. ეს ძალიან მაგარი რაღაც დაუმუღამე ხოლმე ყავას, ყავის დალევა ვებკამერის წინ, ახლა შოკოლადის ჭამა და ესე ტკბილად ამოვიდეს იქ რაღაცა, რა ვიცი, აჰა. მიდი რა. მიდი. აზარტის დედაცვალი. 400000 კრისტალზე ჩამოვალ დღეს. ჯანდაბას იყოს 400000 კრისტალი და ამ ცოტა ბევრი მიახარჯეო, ხო თქვით არა? ხო და მივახარჯავ. მივხედავთ იმისა, რომ დღეში 100000 კრისტალს ვახარჯავ, ცოტა უფრო მეც, ცოტა უფრო მეც და პირდებით 400000 კრისტალს დავლა არ ჩამოვა. შანსი არ არის. და გავაგრძელოთ. მიდი. მიდი. Go go go. არა, ეგ არა. აი რა უნდა ელაპარაკო პროსტა ამა სამი ხსენით რა. გუშინ შევასრულე ეს დედააფეთქებული. აი კრისტალს მაგრად X ტირო იყოს არა? და დააკვირდით რელსას კილებზე ხო არის რელსა არა? და ამოდიოდა იქით და ეხლა მოვიდა აქით. ასე ვაფშე რენდომი არის რა. დავტოვა გადავცვალო? გადავცვლი ამას ბოლოს. არა. 16000 კრისტალს დავახარჯა მარტო წინას. შუას აღარ ვეკარები ცოტა ხანი. დღეს არა ყოველ შემთხვევაში. ორჯერ ამომივიდა ხალხო, დღეს ამომივიდა ორჯერ უკვე ერთი ქულებზე, ერთი მოკლებზე. მაგრამ არც ერთს არ უნდა ყველაზე კრისტალი იყოს, წარმოიდგინეთ. პროსტა მე ნერვები არა მაქვს და დრო იმდენი რომ მოკლა, ისა რა ქვია. ერთი კვირის საქმე არის რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც რა. პატარა საქმე ხო არ გონიათ ეგა. მიდი. ამო ამო ნახეთო კიდევ fucking fuck მესამე დამომივიდა უკვე ეს არის ტროლინგი და მეტი არაფერი გადა აი მესამე უკვე ერთ ვიდეოში მესამე დამომივიდა ქულებზე ჯერ იყო ქულებზე მე რეკილებზე და ეხა ისევ ქულებზე გავაგზელოთ მიდი სტრაფად ვაწვევ ხო ხედავთ არა? რა შეიძლება სტრაფად. და ბოლო დაკლიკვა იყოს და იმედია ვერ დავაკლიკე. ნუ დემში. აა, ცოტა კრისტალების პონჩი რა. დღეს მე ამას ავაგროვებ. ანუ 1000 რაღაცა და 5000 პლუს გოლდი. ნუ ნორმალური არის, მაგრამ წარმოიდგინეთ, სამჯერ უკვე ამომივიდა ერთი და იგივე. ყალეც ზეკ და მაზეკ კიდე ვიდეოებში იმედი მაქვს რომ აი როგორი ამხელა შანსი არის წარმოიდგინეთ რომ ამომივიდა რამდენჯერ უკვე ალბათ 5-6 ჯერ ამომივიდა აი ამდაგვარი ტიპის მისიები ხო და არც ერთხელ არ იყო რელსა შიგნით ან ჰორნეტი ასე რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს მაინც იმიტომ რომ ამდენჯერ ამოდის აი ერთი ტიპის მისიები და ხო შეიძლება რომ 10-ში ერთხელ მაინც ამოვიდეს XT, ანუ 10 ერთნაირ მისიაში კრისტალები ან შინანარებიანში ერთი რომ ამოვიდეს XT, ან რელსა ან ჰორნეტი, რა ვიცი.
მოკლედ დღეს გული რასაც მიგზნობდა, კი მიხვდი რასაც მიგზნობდა ამ მისიებს, სამჯერ ამოსვლა სამ მისიებს, მაგრამ XT დღესაც არ ამოვიდა სამწუხაროდ. მაგრამ მე იმედს, რა თქმა უნდა, ვიტოვებ, იმედი ბოლოს კვდება უნდა თქვამი არის და გავაგრძელებ ხვალე მისიების გადაცვლას ისევ და რა წარმატებები მისურვეთ. ეს იყო მოკლედ თემურ გვარაძე. წავედი აქიდან, გავფორთხიალდი, გავეთრი, აღარ მინდა. ამ всё, დღეს თამაშობ. არანაირ მისიები აღარ დამანებთ. ეს, წავედი. კარგად იყავით. მადლობა თანადგომისთვის და მადლობა ყველანაირი მხარდაჭერისთვის. ლაიქები კიდე არ დაიშურეთ.